push until that. Da brandet zur Passatelle mag oder blabla gerzelt, aber gadet zum Beispiel Kutaisi, Rogers Tag perdit, Schamokir, Titz, Umartaner, Tatres, gadet zum Beispiel Umariga Hot, Kutaisi Sakrabulus, Taunch, Domaris Mod, Gilegender, Uritanes, Orobi Sabjos, Taunch, Domare, Badoni, Irakli, Schengelier, Mosats Miakol, Miris, Amabida, Madlobas Gada, Ochti, Misatis, Rumtres, Chuentaner, Tataris, Schotram, Schidovisa, Badono Irakli, Micharia, Chuentaner, Tatar, Rogers Aronischne, Damadlobas Gada, Gichtit, Rom, Mobrzant, Damonazilov, gadet zum Beispiel Schidovisa, Obrot, Gender, Uri Sabjos, Ich mache das Sakrabulus Roma, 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 ich mache das Sakrabulus Amazem Jeluba Midis, mir überhaupt Gitrat, Minda Gitrat, Gender, Ma Sabjom, Uko Praktikuli Sakmeno, Bishede Gidado, Eschede Giro, Is Rekommendatze, Biromer, Chuenchevi Mushaet, Esari Sami Rekommendatze, Da Sabjom Am Rekommendatze, Hari Daujira, Desche Sabam, Sechuen, Amishem, De Quipik, Raptro, Es Konkretuli Rekommendatze, Biko Zasuliko, Kommission Organhilub, Desche Sabam, Es Kommission Epsimoktariko. Აღნიშნული ინიციატივების და რეკომენდაციების განხილვა და ამის შემდეგ კომისიებს ემჯელა ამ საკითხზე მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ შევხედეთ რომ კომისიებმა ორმა კომისიამ იმჯელა საკითხებზე და მივიღეთ დადებითი გადაწყვეტილება და რეკომენდაციები გაეგზავნა აღმასრულებელ ხელისუფლებას. ეს რეკომენდაციები გახლავთ პირველი ეს ეხებოდა ბაგაბაღების საკითხს რომელიც თავისთავად გულისხმობდა რამოდენიმე პუნქტს ეს ეხებოდა თქვათ მორიგებაღის არსებობას, ეს ეხებოდა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, ბაგაბაღების და ასევე გახანგრძლივებას, ასე რომ ვთქვათ, აგვისტოს თვეში, ანუ მორიგებაღის არსებობას. Მეორე რეკომენდაცია ეს გახლავთ სოციალური სამრეცხაოს ინიციატივა და იდეა, რომელიც კონკრეტულად უნდა განიხილოს და განიხილება ამის არსებობა მადლიერების სახლში, მადლიერების სახლის ბაზაზე და მადლიერების სახლის ბენეფიციარებს, დაახლოებით 800-მდე ბენეფიციარებს ამ იდეის განხორციელების შემთხვევაში ექნებათ საშუალება თავისი, ასე ვთქვათ, საშუალება, რომ მიიტანოს გარკვეული საოჯახო, ასე ვთქვათ, მასალები და მოხდინოს შესაბამისი რეცხვა. Ეს ინიციატივა მნიშვნელოვანია, ვინაიდან და რატო გენდერული საბჭოდან, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულად ეს ყველაფერი შეუმსუბუქებს შრომას ქალებს, რომელიც გახლავთ მადლიერების სახლის ბენეფიციარები. Და როდის მოვას ყველაფრის სისრულეში? ჩვენ რეკომენდაცია უკვე გავეცით ორი მხრიდან, ეს არის საბჭოს რეკომენდაცია და კომისიებმა ამ ყველაფერს მხარი დაუჭირა. Ჩვენ უახლოეს მომავალში აღმასრულებელთან უკვე გვექნება მსჯელობა კონკრეტულ საკითხებზე, თუ რამდენი თქვათ წარეცხი მანქანა უნდა შეიძინონ, რა ფორმით, რა სიხშირით მოხდება თქვა წარეცხის მიიღება ბენეფიციარების მხრიდან და ასე შემდეგ. ეს კონკრეტული დეტალებია, რომელსაც უკვე აღმასრულებელი ხელისუფლება შემოგთავაზებს, თუმცა ჩვენ ამ პროცესში რა თქმა უნდა ჩართულები ვიქნებით. მესამე საკითხი ეს გახლავთ კიკვიძის ძეგლის დემონტაჟის საკითხი. Aber wenn wir das jetzt sagen, dann ist das Thema, das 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 ist მორიგებაღის საჭიროება მოდის მოსახლეობიდან და მოთხოვნა კონკრეტული კვლევაც არსებობს, რომელიც წარმოადგენენ
მორიდის მოსახლეობიდან ამ დღემდე, ანუ 2018 წელს ქალაქში არსებობდა ორი მორიგებაღი, ერთი ხო ცენტრალურ უბანში, მეორე იყო პერიფერიულ ქალაქის პერიფერიულ ნაწილში, სადაც საშუალება ჰქონდა მშობლებს ივლისისთვის განმავლობაში მიეყვანა ბავშვები და ესარგებლა მომსახურეობით. Თუმცა ეს საკმარისი არ გახდა, არ გახლავთ და მოთხოვნა გაიზარდა ამ პროცესებზე და ნუ მშობლები ითხოვენ და მოსახლეობა ითხოვს მესამე ბაღის დამატების საკითხს. ეს განიხილეთ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად, ბაღების გაერთიანების დირექტ ხელმძღვანელთან ერთად. ჩვენ გქონდა ამაზე ხანგრძლივი მსჯელობა, შევჯერდით, რომ ამ საკითხს ერთვეში დაუბრუნდებოდით უკვე კონკრეტული, ასე ვთქვათ, დეტალების განხილვის შემდეგ და ვფიქრობთ, შესაძლებელია გაჩნდეს უკვე, ასე ვთქვათ, საზაფხულო არ დადეკებს. ანუ უკვე აგვისტოში შეიძლება. ერთვეში ჩვენ შევიკრიბებით აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად და კონკრეტულ დეტალებს უკვე გავივლით და აუცილებლად, რა თქმა უნდა, ვაცნობთ. და როცა ვსაუბრობ საზოგადოებასთან ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, უფრო დეტალურად. რაც შეეხება ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, აქ მზაობა არსებობს და უბრალოდ ჩვენი მხრიდან ამას ძალიან მნიშვნელოვანი ყურადღება ექცევა და რა თქმა უნდა გენდერული საბჭოზე ამ პროცესების მიმართ სენსიტიურია და ვფიქრობ, რომ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება გულისხმობს მისასვლელ გზებს, გულისხმობს საბავშვო ატრაქციების გაუმჯობესებას საბავშვო ბაღში, ასევე სათამაშოების არსებობას, განახლებას, ასე რომ ვთქვათ, საყოფაცხოვრებო ნივთების განახლებას და ასე რომ ვთქვათ, შეძენას და აქ ძალიან კომპლექსური და დიდი საკითხია, რომელზეც უკვე როდესაც კონკრეტიკაზე მივალთ, გადავალთ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად. ჩვენ ამ წელს, როგორც მოვისმინეთ ბაღების გაერთიანების დირექტორის მხრიდან, მოსაზრება უკვე არსებული, ასე რომ ვთქვათ, იდეა, რომ იწყებენ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ბაღების მისასვლელი გზების, ანუ ის მანძილი, რომელიც ბავშვმა უნდა გაიაროს, ვთქვათ, ბაღამდე მისვლის დროს, ანუ იყოს მოწესრიგებული და შესაბამისად ყალებში ვიტყვი, ანუ ბავშვს ფეხი არ უნდა დაუსვამდეს. არ უნდა დაუსვამდეს და ძალიან კარგი იდეა, წარმატებებს გისურვებთ განხორციელებაში და მივედით კიკვიძის ძეგლის დემონტაჟამდე. კიკვიძის ძეგლი მესმის და ამ საკითხის მიმართ დიდია ინტერესი და ვფიქრობ, ეს ნათელი დამოკიდებულება საზოგადოების მზაობის, ყურადღების, ჩართულობის და მხოლოდ და მხოლოდ მიუსალმები ამ პროცესს და მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენი ყველას ერთი არჩევანი არის, რა თქმა უნდა, დასავლური ღირებულებები და ევროატლანტიკური და ევროკავშირი. ამ ღირებულებებზე და ჩვენ ამ ყველაფრის ნაწილი ვართ და ჩვენ ვდგავართ ამ ნაწილზე და თანხმდებით ერთ რამეზე, სხვათა შორის ეს ყველაფერით ბოლო NDA-ის კვლევამაც დააფიქსირა, მოსახლეობის უმრავლესობა უჭერს მხარს ევროინტეგრაციას და დასავლურ სტრუქტურებში ჩვენს ინტეგრაციას და შესაბამისად ის ღირებულებები, რაც არსებობს, ის მნიშვნელოვანი ღირებულებები, რაც არსებობს და ეს ყველაფერი გამოიხატება თუნდაც თავისუფლების ქარტიით, რომელიცაც ჩვენ 2011 წელს შევუერთდით და მივიღეთ კანონის სახით. ამ ქარტიაში ნათლად წერია და ნათლად არის გამოხატული ის უფლება, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს მივეცით, ანუ ჩვენ მოსახლეობამ გადავეცით, რომ ჩვენ ვარს ვიტყოდით საბჭოთა წარსულზე, ანუ ჩვენ ვარს ვამბობ ყველა იმ იდეოლოგიაზე, რომელიც ჰქონდა, ასე რომ ვთქვათ, საბჭოთა წარსულს. ამ იდეოლოგიის გამოხატულება, რა თქმა უნდა, იყო ბოლშევიზმი და შესაბამისად ამ იდეას ყველამ ჩვენ ერთად უნდა შევებრძოლოთ, მათ შორის იმ სიმბოლიკით, რომელიც ამ იდეოლოგიის გამოხატულება არის და ეს ერთ-ერთი სიმბოლიკა გახლავთ კიკვიძის ძეგლი და მისი არსებობა ეწინააღმდეგება თავისუფლების ქარტიას. თუმცა მნიშვნელოვანია ჩვენ მოსახლეობის აზრი გავიგოთ და მე როგორც მაჟორიტარი დეპუტატი გამარჯვების ოლქის, ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია ის, თუ რას ფიქრობს მოსახლეობა კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ასევე მე როგორც ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე და გამომდინარე იქედან, როგორც არჩეული თანამდებობის პირი მოსახლეობის მხრიდან, მე ვალდებული ვარ მოსახლეობას მივაწოდო იმის შესახებ ინფორმაცია, თუ რა
რას ნიშნავს თავისუფლების ქარტია და რატო ეწინააღმდეგება ძეგლის არსებობა ამ კონკრეტულ კანონს? ევროპულ ღირებულებებთან მეგობრობთ უკვე, ხო? კარგახანია, მაგრამ რატომ ეხლა დადგა დღის წესრიგში აუცილებლად აი ამ საკითხის გარდა? ამ საკითხის ეს საკითხი დღის წესრიგში ფიქრობ არ დადგა რა გუშინ და გუშინ წინ ამაზე მსჯელობა დიდი ხნის განმავლობაში მიდის ქალაქის რეალობაში. Ძალიან ბევრი საკითხი და მე შემიძლია მოგაწოდოთ, უბრალოდ ძალიან საფუძვლიანად შევისწავლეთ ეს საკითხი, როდესაც დაინტერესდით აღნიშნული საკითხის, ასე ვთქვათ, პრობლემის და მიმართულებების განვითარებისთვის. ძალიან ბევრი მოსაზრება და ძალიან სხვადასხვა გვარი აზრი არსებობს, მათ შორის გამარჯვების მოსახლეობის, უნდა არსებობდეს თუ არ უნდა არსებობდეს. უბრალოდ ჩვენი მიზანია სწორად მივაწოდოთ საზოგადოება, სწორად მოვისმინოთ მასი მოსაზრება და მათი უშუალო ჩართულობით მოვახდინოთ იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც რეალურად ეხება ძეგლის რემონტს. და როგორც აღნიშნათ, გაინტერესებთ და ინტერესდებით მოსახლეობის აზრით, ანუ როგორ აპირებთ მათი აზრი შეიძლება და რა დროს მოიწევს? კომისიაზე მათ შორის გამოითქვა მოსაზრება და ეს რეკომენდაციის სახით გაუგზავნეთ აღმასრულებელს, რომ ჩატარდეს გარკვეული სოციოლოგიური გამოკვლევა, არა მარტო გამარჯვების ოლქში, არამედ ქუთაისის მოსახლეობის მთლიანად. ფიქრობ, ამ პროცესშიც მედიაც ძალიან აქტიურად არის ჩართული და ეს გამოკითხვა რამოდენიმე უკვე სიუჟეტით მომზადდა ამასთან დაკავშირებით და მოსახლეობის პოზიციები აქედანაც ჩვენ ნათლად გავიგეთ ხელისუფლების წარმომადგენლებმა. ფიქრობთ, ჩვენი მოსაზრებით ფიქრობთ, რომ სოციოლოგიური კვლევა უნდა ჩატარდეს კონკრეტულმა ორგანიზაციამ, რომელიც შერჩეული იქნება შესაბამისი კანონმდებლობის და კანონმდებლობის გათვალისწინებით. Და ნუ რა ფორმით, რა კითხვა დაისმება ამ სოციოლოგიურ კვლევაში, იქნება თუ არა ალტერნატივის შეთავაზება და ასე შემდეგ, ამაზე უკვე ჩვენ მიმსჯელებთ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად და მათ შორის მოსახლეობის უშუალო ჩართულობას. ანუ თუ კი დაექვემდებარება ძეგლი დემონტაჟს, ალტერნატივა ამ დრომდე არ არსებობს, რას თავაზ? პირველი, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ მოსახლეობასთან ერთად, მოახდინოთ თუ არა ძეგლის დემონტაჟი. არსებობს ბევრი მოსაზრება და გაიჟღერა ბევრმა მოსაზრებამ, თუ ვიცით, უნდა ჩანაცვლეს ეს ძეგლი. იყო მოსაზრება შოთა რუსთაველის ძეგლის ჩანაცვლებით, გამსახურდიას პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ძეგლის ჩანაცვლებით. რამოდენიმე მოსაზრება არსებობს, რომელსაც ნამდვილად აქვს სიცოცხლის უფლება და ესა მოსაზრებები ყველამ ჩვენ ერთად მოსახლეობასთან ერთად უნდა განვიხილოთ. და კონკრეტულ დეტალზე უნდა შევჯერდეთ, რა თქმა უნდა, ერთობლივად. გენდერული საბჭოს ინიციატივა გახლავთ და რაიმე ანუ მსგავსი ტიპის ხომ არ გამოიკვეთება? ხომ არ გოლის შესაძლებელია მათ შორის მოსაზრებაც იყო კათო მიქელაძის ძეგლის ჩანაცვლებით. Ну, ბევრი მოსაზრება არსებობს, რომელსაც რა თქმა უნდა აქვს სიცოცხლის უფლება, მათ შორის მეც შემიძლია მქონდეს ჩემი მოსაზრება. ჩემი მოსაზრებაც, თუმცა ამ ეტაპისთვის ნამდვილად თავ შევიკავებთ, იმიტომ რომ ვარ გახდეს ეს რაღაც ერთგვარი პოზიციონირების საკითხი. ბატონო რა, ეს ხო არა დამატებით სასიამოვნო სიახლეებს გპირდებით? გენდერული მიმართულებით ფიქრობ, მინდა ვისაუბრო და ხაზი გაუსვა უბრალოდ აი ამ ერთი წლის საქმიანობას, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ, შედეგად დავდეთ და პრაქტიკულად ხელშესახები მიმართულებები ავიღეთ, რომელზეც შედეგები უკვე გვაქვს ახეზე. ჩვენ ფიქრობთ, 2019 წელს მივიღოთ უკვე მუნიციპალური სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც მუნიციპალურ პოლიტიკას განსაზღვრავს გენდერული მიმართულებით და ეს იქნება ერთგვარი ჩარჩო კონსტიტუცია, რომელზეც გარკვეული პერიოდის განმავლობაში აღმასრულებელმა და მუნიციპალიტეტმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, რომ ეს ყველაფერი შესრულდება. სამი ინიციატივა, მათ შორის ეს ინიციატივები, რომელზეც ჩვენ მსჯელობა ჰქონდა და რაც მთავარი და მნიშვნელოვანია საბჭოს ფორმატში, საბჭოს მიღებული გადაწყვეტილებები არის ნამდვილად პოლიტიკური კონსენსუსის შედეგი, რომელიც არსებობს თუნდაც საბჭოში. მოიხსენებათ, რომ საბჭო არის 20 წევრიანი, ამ წევრებში შედიან მედიის წარმომადგენლები, არასამთავრობო სექტორი, ოპოზიციური პარტიები, საკრებულოს წევრები, დიახ, და აი ნაყოფიერი მუშაობის შედეგია ეს ყველაფერი. ჩვენ გვქონდა უბრალოდ კამპანიის ფარგლებში, სადაც
Kalta Rulis Gazlier Basei Osaubari, Kalta Chartulubasei Osaubari Gadat Scotelabis Mirabis Prozessi, Harda Cherazei O Kalta Rata Meti Positionire Bakondes, Dashesazle Bakondes, Kals Ikos Gadat Scotelabis Mimrebi Piri, Damasachin Beurisa Obretta with Runet. Kampagne hat es konnte, minda wachsen oro. Eine schöne Kampagne ist Parglebschi, Romil Zeigig, Mada Gankhurzio, da ist ich auch Zalado bis Zinabdek Mimartuli, schön Moguida Madlo bis Zeril, Romil ist Premier ist Cheval Magamo Gugzana, Kalbaton Masopom. Das ist aber mit Satis Praktikul, Honis Zebebi, Romil ist schön Gavat, Aret, Tav Gegma, Trogavat, Oratoria, das Ramatals, schön Unamividet, Tamigu Ranos, Gende Uat, Zombie, Are Budget am De. Da ist Benefit, da ist Sikethebi, nochmal ist Achlaus Budgets, da Tauers aus Municipalität im Osachleobas, ganz akutrebulat und da ist noch Skaleb. Anu Amchriot, das haben wir jetzt alles ganz akutrebuliert. Ratmaun, da Amchriot, ganz akutrebuliert, ja, madam, in da. Taums, Frau Tolas mit, wenn Speaker aus dem Kalbaton. So ist es, dass ich jetzt Arbeit gelobby, Arian, Frau, da muss ich die Dinsulit, wenn es. Und da gibt es wieder was, drei Satwist, Kavens, geht hat schon mal gesagt, dass wir heute Kota ist hier. Nana Mushov, das könnte ich traditionell, Madlobak, oder Trebisch, Schwalschow, da bitte, man jetzt nachwandt ist.